ქრისტე აღსდგა, გილოცავთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს და ამ დღის მადლი არ მოკლებოდეს თქვენს ოჯახებს, სიხარული, სიყვარული, ბედნიერება და ერთგულება გქონოდეს ერთმანეთის მიმართ. ამაზე კარგს ვერაფერს ვერ უსურვებთ ერთმანეთს, გისურვებთ ყოველივე კარგს, წყალობას უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი. რა ვიცი, აი სხვა რა გისურვოთ ამაზე კარგი, რასაც საკუთარ თავს უსურვებ და საკუთარ ოჯახს იგივეს გისურვებთ თქვენს დიდი სიყვარულით. მე მგონი მოვიდა დრო ერთმანეთის დაჭმის მაგიერ, ერთმანეთის განკითხვის მაგიერ შევიყვაროთ ერთმანეთი. შევიყვაროთ ისეთები, როგორებიც ვართ. შევეცადოთ, რომ ერთმანეთის შეცვლის მაგიერ, ერთმანეთის მიმართ აგრესიის გამოხატვის მაგიერ პირიქით ერთმანეთს დაუყვაოთ, ერთმანეთს მოვეფეროთ, ერთმანეთის მიმართ აგრესიის მაგიერ გქონდეს სითბო, სიყვარული, მიმტევებლობა. იმიტომ რომ აგრესიის გამოხატვა ძალიან მარტივია იდეაში. ჩვენი დაცემული ბუნებიდან გამომდინარე. ხო და თუ გვაქვს პრეტენზია იმაზე, რომ ვართ ძლიერები, ვართ მაგრები, ხო გვაქვს ხოლმე რა, სხვებთანაც და საკუთარ თავთანაც მარტო რო ვრჩებით, აი მე იმას ვჯობი ვარ რა, ეგ ხო გვაქვს ხოლმე. სინამდვილეში კიდე არავინ არავის არ ჯობია, რეალობა ეგ არის. რეალურად გულწრფელად რო დაფიქრდი ადამიანი, მიხვდები რომ არც არავისთან არაფერი არ გაქვს გასაყოფი, არც არავინ არ ყავს შესაჭმელი, არც არავინ არ ყავს განსაკითხი. თუ სატირალი გაქვს საკუთარ თავზე იტირე, თუ განსაკითხი ყავს საკუთარი თავი განიკითხე. მაგრამ უფალი ჩვენი იესო ქრისტე ამასაც გვეუბნება, რომ სასოწარკვეთილებაში ნუ ჩავარდებით. ამის ნათელი მაგალითი არის ის, რომ 60-ში პირველი შედის ავაზაკი. ანუ ბოროტების მკეთებელი მთელი ცხოვრების მანძილზე. ანუ განაჩენი, რას გვეუბნება ქრისტე და ქრისტიანობა, რომ განაჩენი ეგეც არ არის. შენ თუ ცუდად ცხოვრობ ძალიან დამოკიდებული ხარ წამალზე, სასმელზე, აგრესიული ხარ, მოძალადე ხარ, ესეთი ხარ, ისეთი ხარ. შენც კი არ გაგწირა ღმერთმა. პირიქით, დამაშვრალთათვის მოვიდა ქრისტე. მოვიდა ისეთი ადამიანებისთვის, თორემ შენ თუ წმინდანი ხარ და ფრთები გაქვს უკან უკვე ამოსული, ისეთი პატიოსანი პიროვნება ხარ, შენთვის ხო მოვიდა და მოვიდა. მაგრამ აი ესეთი ცოდვილი მურუში ადამიანებისთვისაც მოვიდა. და ეს ადამიანებს ჩვენ ცოდვილ ადამიანებს ძალიან დიდ ნუგეშს გვაძლევს რა. და როდესაც საკუთარ გულში ჩაიხედავ ადამიანი, შენში იპოვი მრუშსაც, კვლელსაც, მოძალადესაც, ქურდსაც, შურიანსაც, ყველაფერს იპოვი საკუთარ თავში. თუ ეხლა სინდისის ხმა საერთოდ ჩამქრალი და გამქრალი არ აქვს ადამიანს. სამწუხაროდ არსებობენ ესეთი ადამიანებიც, მათაც უსურვებ სინანულში ყოფნას და სინანული რა არის? სინანული არის წამალი. ღმერთის მადლით. როდესაც რაღაცას დააშავებ, რაღაც არასწორს გააკეთებ, როდესაც სინანული გაქვს, ყოველ შემთხვევაში ცდილობ მაინც რო აღარ გააკეთო. რაღაც, რაც არც შეიძლება. არც ეთიკურია, არც ესთეტიური. ხშირად ადამიანები საკუთარ შეცდომებზე ვერ სწავლობენ. სიმართლეს გოუმარჯოი, როგორც მამაჩემი გურამი იტყო და აცხონოს უფალმა. ამიტომ ყველაზე მთავარი, ეხლა ჩემ აზრს დავაფიქსირებ, ეს ქრისტიანობა რასაც გვეუბნება. ყველაზე მთავარი ცხოვრებაში არის ის, რომ ტყუილში არ იცხოვრო.
არ მოატყუო საკუთარი თავი პირველ რიგში. გარშემოყოფები ხო არ უნდა მოატყუო და არ უნდა მაგრამ თავარი რაც არის, საკუთარი პიროვნება არ უნდა დაკარგო და რაღაცის გამო, რაღაც მიწიერი და მატერიალურის გამო თავარი ეგ არის. თორე შენ თუ საკუთარი პიროვნება ყავს მოძალადე და ქრისტეს იპოვნი, ვეღარ იქნები შენ დაუნებურად მოძალადე რა. თუ კი ქრისტეს შენ გულში შემოუშვებ, თუ კი ქრისტეს შენ გულს ერთხელ მაინც შეეყო. ოღონდ ეს როგორ არის, იცი, მე ერთხელ ვირწმუნე ღმერთი და ახლა გეუბნევი რომ ღმერთი მწამს და ვსო ახლა რას წმინდა იმას გავაკეთებ, ეგრე არ არის. ღმერთს რო ირწმუნებ, აი ხა ეგ როგორ რაღაცაა, იცი? მიწაში რო დათესო მარცვალი რაღაცის, ხილის. და მიანებო მერე თავი, არც მორწყო, არც არაფერი, არც გაუმარგლო, არაფერი არ ქნა რა. პროსტა ჩააგდო ამ მიწაში და არც რა ვიტამინები მისი არაფერი არ ქნა. რა სიზავს? გახმება. ჩვენი რწმენაც არის ესე ზუსტად რა. ესე მუშაობს ზოგადად, ეს კანონია ესეთი სამყაროსი. ერთხელ ვეზიარე და ვსო, ერთხელ ის ვქენი რა ქვია, ვირწმუნე, აბარა კი მჯერა რომ ღმერთი არსებობს, ქრისტე არსებობს და ვსო, ეგ ესე იგი საბუთია რომ ეხლა მე უკვე 60-ში არა გენაცვალე, ეგეთი მარტივიც არ არის. რწმენა ყოველდღიური ბრძოლაა. ანუ შენი რწმენა უნდა დაინახოს ღმერთმა რა, ანუ მე მწამს მარტო იქ არ არის რა. თუ გწამს შენი ცხოვრების სტილი უნდა იყოს ქრისტიანული, მარტო ის არა რომ შაბათ-კვირას ეკლესიაში იარო და თუნდაც 4 შაბათი 5 შაბათიც. ანუ რეალობას უნდა შეესაბამებოდეს შენი სიტყვები მე მრწამს. და მარტო სიტყვა არ უნდა დარჩეს. აი მან დარი ზუსტად ზოგიერთებს რომ ერევათ რომ აი მარტო საქმე, მარტო რწმენით ცხონდები თუ რაღაც არა. საქმეში აი ეგ საქმე ხა აჯმანიები ვაკეთეო და 60-ში მოხდეო, ეგ თუ გგონიათ, ეგრე არ არის. ანუ რწმენა გამოიხატება საქმეში. როდესაც შენ ადამიანს არ განიკითხავ, როდესაც ადამიანს გულს არ ატკენ, შეიძლება დამნაშავეც იყოს და შენ იყო 100%-იანი მართალი. მაგრამ აი მან ჩახარ ჭეშმარიტი ქრისტიანი, როცა პირიქით შეიბრალებ, ის კი არა რომ წიხლს ჩააჭრე და შეგეშალა და აბა ეხა უნდა გადაგიარო ზედ და გირტყა და ჩაქქოლო. გაიხსენეთ იგავი. როდესაც მრუშებაში მხილებული ქალი იპოვეს და ქვები მოიმარჯვა ყველამ რომ უნდა ჩაეკოლათ, ხო? და ქრისტე რას ეუბნება ამ ადამიანს? პირველიო რომელიც უცოდველი ხარ თუ იმან ესროლოს უქვაო. და ეგრევე გაჩერდა ყველა. ხო და ეგ არის რეალობა. იგავებისენით იმიტომ გველაპარაკება უფალი ჩვენი იესო ქრისტე. ჩვენთვის მარტივი, შედარებით მარტივად გასაგები იყოს. ამიტომ ჩემო სიყვარულებო და მეგობრებო და ადამიანებო ზოგადად. ძალიან გთხოვთ, ვეცადოთ ჩემ თავსაც მიუმართავ ამ ვიდეოში, რაც პირველ რიგში ჩემ თავს მიუმართავ. ეხლა ვიღაც იტყვის ალბათ, რომ რა საჭიროა ამ ყველაფრის ვიდეოზე ჩაწერა, თუ საკუთარ თავს მიმართავ, დადიქი და მიმართე და რავი, ეკლესიაში წადი და იქ ესაუბრე ღმერთსაც და საკუთარ თავსაც. არ ვიცი, მე მრწამს იმის, რომ ჩვენ ერთმანეთში ზუსტად ეს უნდა ვამრავლოთ რა. ბოღმის, მკერდის, უკანალის და ესეთი რაღაცების ვიდეოები კი არ უნდა ვამრავლოთ, კი არ უნდა ვაფურთხოთ და ვაგინოთ ერთმანეთს და აღვაგზნოთ ერთმანეთი სექსუალურად და რაღაცა აი დავაბრკოლოთ ერთმანეთი, არა. ახალი მე არაფერი არ მithქვამს ამ ვიდეოში. უმეტესობამ ალბათ იცით ეს ყველაფერი. მაგრამ მოდით რა, აი გამოთქმა როა შეძახილმა ხე გაახმო. მოდი ჩვენ პირიქით შევძახოთ და ავაყვაოთ რა. ეს ხე ვაყვავილოთ. და მერე კეთილ ნაყოფსაც მოგცემს ეს ყველაფერი, ხო? ხო გვინდა ყველას ეს. რამდენი ხანი უნდა ვიტანჯოთ ესე ხალხო? რამდენი ხანი უნდა გვეზიზღებოდეს ერთმანეთი, გძულდეს, ვიღრინებოდეთ, რაღაცა სუეჭვებში ვიყოთ, სკეპტიკურად ვიყოთ განწყობილი ყველასი და ყველაფრის მიმართ. არ მოგბეზრდათ? მე მაგრად მომბეზრდა რა. აი ყელში, აქ კი არა, აქ არის უკვე. აღარ მინდა. აი საერთოდ არ მინდა არც ერთი წვეთით და
უბრალოდ ჩემი მეგობრული, დაძმური, მამაშვილური თუ დედაშვილური თუ როგორიც გინდათ მოკლედ თხოვნა იქნება, რომ სანამ ადამიანს შეაფურთხებ, სულიერად გულისხმობ. იმედია რეალურად არავის არ აფურთხებს სახეში. სანამ გადაულით და წიხს ჩააზილავთ გულში, დაფიქრდით. იმას იქნება რაღაცა პრობლემა აქვს და იმიტომ იქცევა ისე. შეუცდომელი შენ ხარ? რომელიმე ხართ? ვინც ხართ შეუცდომელი და წმინდა? ამი კომენტარით რომ შეუცდომელი და წმინდა ვარ და აი თქვენი მიმდევარი გავხდები აუცილებლად. თქვენი ფანი გავხდები. თუ არა და დაყენდით, დაოკდით, დამშვიდდით. ვიღაც არ მოგწონთ ინტერნეტში rilsi რო უდევს რაღაცა ბინძური, აგრესიული, უმარტივესია. ზევით აქ, ქვევით აქ ღილაკი 3 წერტილი რომ მაგას აჭერ და ზევით Facebook-ზე მაგალითად ეგრეა და აწერ, არ მაინტერესებს. თუ მაინც გიგდებს ამის ვიდეოებს კიდე, უბრალოდ დაბლოკე. ზუსტად 3 წამი უნდა დაბლოკვას. ადამიანისაც და გვერდისაც. 3 წამი. დამიჯერე ღირს ეს 3 წამი დაკარგო. იმიტომ რომ სკროლაში დღეში 4-5 საათს მინიმუმ კარგავ. უმეტესობაზე ვსაუბრობ. 3 წამი უნდა ნახე, 1, 2, 3, ვსო გავიდა. მიდი. დაბლოკე, ვინც გაღიზიანებს. შეიძლება გაღიზიანებდეს, კაცო რაღაც გაღიზიანებდეს, რა ვიცი. დაბლოკე რა. აი იმას კი ნოიზავრო, დადგე და გინება შენი დედა ესე ისე და შენი მამა ესე ისე და შენი ჯიში და ნათესავი არ ყავს ან ვინმე მეზობელი რო გითხრას რო ესე არ ქნა. დაანებე თავი. ყავს. მაგრამ არ ეუბნევიან არაფერს. იქნება ფსიქიურად არიავად. შენ რა გინდა შენ? შენ წმინდანი ხარ? უშეცდომო ხარ? მიხედეთ თქვენს თავებს, ვინც გაღიზიანებთ, ვინც არ გხიბლავთ, ვინც არ მოგწონთ, ვინც თქვენთვის მიუღებელი პერსონაა და პიროვნება, უბრალოდ თვალი მოარიდე შეეშვით რა. ან აი მაგალითად ვეღაცა გარყვნილი ვიდეო უდევს რაღაც, აი ცუდი რა, არა არც ესთეტიურია, იმენა ბინძურია, ხო? რავი, დაუწერე კომენტარებში, დედას კი ნუაგინებ, უთხრა რომ აი ღმერთმა შეგინდოს რომ აი ესე იქცევი. რაღაცა გულწრფელი გამოხატე, დედის გინება არ არის რა, სიყვარული რა. სითბოდა ნახე იქნება იმ ადამიანმა ერთხელაც გაიფიქროს რომ ვა ეს რაღაცებს რატომ იწერს კაცო? ვინ არის ნეტა? გიჟია? მამაოა თუ ვინ არის საერთოდ, ხო? ნუ ეს წერვებით ერთმანეთს, აი ნუ აფურთხებთ და იმაშვებით ერთმანეთს. საკუთარი თავიდან გამომდინარე ვსაუბრობ, მე მაგალითად უკომენტარებდი ხოლმე ეგეთ რაღაცებს. აი ვეთესალავებოდი, რასაც ქვია ვეღაცებს რა. რა გინდა შეეშვი, შეკაი ადამიანო, დაანებე რა თავი რა. ვისაც რას უნდა იმას გამოდებს. არ გაინტერესებს, აიღე მიბლოკე, მორჩა, აი უმარტივესია. მაგას მარტივი არაფერი არ არის. ნაკლები დრო დაუთმე ტელეფონს, ნაკლები დრო დაუთმე ინტერნეტს და სოციალურ ქსელებს. გადი გარეთ გაისერნე, ეხა გაზაფხულია უკვე, დათბა როგორც იქნა. ეკლესიაში წადი, მეგობარი ნახე, მეგობარი არ ყავს? რა მარტო გაისერნე, ნაუშნიკი გაიკეთე, არ ღირს ძვირი არის იაფიანი ნაუშნიკებიც. მუსიკას მოусმინე, თბილისის ზღვაზე ადი, რავი, ლისზე წადი. რუსთაველზე გაისეირნე და თვალს წყალი დაალევინე. რა ვიცი, რა მექენი. უბრალოდ მოიშორე ეს აგრესია. ხალხმრავლობა გაღიზიანებს, მარტო წადი სადმე ბუნებაში, ტყეში, მცხეთაში წადი, ტაძრები მოილოცე. მილიონი ადგილია, სადაც აი ტიპები წლობით ცხოვრობენ საქართველოში და არაფერი არ აქვთ ნანახი. თბილისში ცხოვრობენ და არაფერი არ აქვთ ნანახი. როგორც რუსები თქვენ ზაოდ კრაოთ რა, ანუ ადეკი დაწექი წადი სამსახურში, მოდი სახში დაიწინე და ანუ გაგდის ცხოვრება ადამიანო, არაფერი არ არის, წუთია, წუთი სოფელიო, სიმღერა რო არის. მართლა ეგრეა რა. ვერაფერს ვერ ასწრებ და ეცადე აი დატკბე ყოველდღიურობით აქ და ახლა, აი ეხლა ხარ აქ.
ხვალ შეიძლება აღარ იყო გუში რაც იყო მორჩა წარსულია ვეღარ შეცვლი გუში რაც იყო იმას ვეღარ შეცვლი ამის ილუზია არ შეიქმნა აი შმაკი ზუსტად მაგას აკეთებს ან წარსულზე გაფიქრებს რომ ვაიმე რა ცუდი ვქენი ვაიმე რა კარგად ვიყავი არ აქვს მნიშვნელობა კარგზე ფიქრობ თუ ცუდზე მაგრამ წარსულია მომავალზე ფიქრში იტანჯები რომ ვაიმე რა იქნება ხვალე შეშვი ღმერთი არის აქ და ახლა შეგიძლია რომ ღმერთთან იურთიერთო რა აი ამ წამს მე შეიძლება აღარ იყოს დაიწყე ვინმესთვის ბოდიში გაქვს მოსახდელი მოუხადე ბოდიში ძალიან რთულია ურთულესია რომ საკუთარ თავს გადააბიჯო და ადამიანს უთხრა რომ ბოდიში მე შემეშალა ვიცი იმიტომ რომ მეც ადამიანი ვარ ვიაზრებ მაგას მაგრამ უნდა უთხრა რომ ბოდიში მე შემეშალა მაპატიე მიყვარხარ ჩაეხუტო არ არსებულია აი სულ რო ქვადარკინა იყოს ადამიანი შენ თუ გულწრფელად მოუხდი ადამიანს ბოდიშს მაქსიმუმ გითხრას რომ თავი დამანებეო აგრესიას ვერ გამოხატავს შენს მიმართ თუ შენი საქციელი გულწრფელი იქნება არ არსებობს ამიტომ ნამდვილ სიყვარულს ვერაფერი ვერ დაამარცხებს არ არსებულია რა და ღმერთს ვთხოვ ერთადერთს რომ მაქსიმალურად მოგწეს იმის მადლი და დატევის უნარი რომ გვიყვარდეს მთელი სამყარო ღმერთი ადამიანი ცხოველი ფრინველი ყველაფერი რაც ჩვენს ირგვლივ არის და როცა გარდავიცვლებით აი ესე სუფთები შევეგებოთ უფალს რა განწმენდილები და განღრთობილები და 64 აქ იქნება დედამიწაზე უკვე სანამ წავალთ იქ როცა ყველაში და ყველაფერში სიყვარულს დავინახოთ და კარგ მხარეს იმიტომ რომ ესე ადამიანებმა ვიცით რომ თუ გინდა ვეღაცაში ცუდი დაინახო აი სულ რო წმინდანი იყოს მართლა იმაშიც დაინახავთ სულს რაღაცას მოუძებნი ეგ როგორ რაღაცაა იცი მიწიერ თემაში რო გადმოვიტანოთ აი ლექტორს თუ უნდა რაც არ უნდა მაგრად იცოდეს საგანი მაინც ჩაგჭრის თუ არ ევასები რა სახეს გაგაძრობს აი ისე დაგისვავს კითხვას რომ აი ჩაგჭრის მაინც ყველა პონჩი არ არსებობს სტუდენტი ლექტორმა ვერ ჩაჭრას თუ ეხლა რა ვიცი გენიოსი არ არის და ჰაერში არ დაფრინავს და რაღაცა აინშტაინა არ არის რა შტაინა მაგრა თქვი ბოლოში ხო და მოკლედ ბევრს აღარ მოვედები მიხარიხართ მიყვარხართ ქრისტე აღსდგა ჭეშმარიტად აღსდგა ყველას გისურვებთ სულიერ სიმშვიდეს მიყვარხართ აბა ბედნიერად